და დიდი სურვილი მაქვს არ დავმალავ. კიდე ახსარი ბასავით ჩაიბარე ჩემს. მინდა რომ განადგურდეს რუსეთი მამა. მინდა. დიახ, მესმის. ანუ ამდენი ბავშვის სიკვდილი არ უნდა შერჩეს. არავის არ უნდა შერჩეს. არ შეიძლება ხალხო, ეს არანორმალურია, ეს არ შეიძლება. და ქართულ საზოგადოებას, რომელიც ამართლებს და რომელიც ზელენსკის ლანძღავს. სიმართლის გეშინოდეთ. სიმართლის გეშინოდეთ ხალხო, იმიტომ რომ უკრაინა კი არ დაესხა თავს, რუსეთი დაესხა. უკრაინა კი არ უხოცებს. ბატონო კახა